მშვენიერი ამბავია. ევროპარლამენტარები მოუწოდებენ ევროკავშირის ხელმძღვანელობას სასწრაფოდ დაასანქციო საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობა და პლუს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია რო არის რაღაც გაურკვევლობა იმის ლიდერიც. ანუ ეს ანტირუსული პროპაგანდისთვის. პლუს ამას უკვე დასანქცირებულ TV ჯვიმეტს და პოსტივის აკრედიტაციას შეუწყვიტავენ მთელს ევროკავშირის მასშტაბში. ანუ იქაც ვეღარ გასუნავენ ჯვიმედის ჟურნალისტები. ეს კარგი არის, ეს არის რუსულ პროპაგანდასთან რეალური ბრძოლა. სასწრაფოდ დაასანქციეთ ეს თინათინ ბერძენიშვილი საზმაუს დირექტორი 100 მილიონიანი წელიწადში დაფინანსება რომ აქვს საზმაუსდან, ნული რეიტინგი რო აქვს და ამ თინათინ ბერძენიშვილს, რა ვიცი, 9 სახლი და 17 მანქანა რომ აქვს, ერთ-ერთი დეკლარაციაში უწერია ნახევარ მილიარდ ლარიანი სახლი აქვს ჟვანიას ქუჩაზე. აი ამათ უნდა სანქციების წყო ღრმად და საფუძვლიანად და ყველამ იცოდეს როგორ უნდა იმოქმედოს რუსეთის სასარგებლოდ და რუსეთის უკანაში შემძვრალმა. სანქციები TV პროპაგანდონებს.